Mobisalme Bitcoin ucurebda usmet gadecema radioaktivur saats gaxlavart, magatsintsadze dges chveni gadecemis pirveli natsili stomari ikneba kartu bank kartus generaluri direktori batoni Nodar Javakhishveli, ughrmes madloba batoni Nodar, studiashi mobdzanebistvis, zalyan vrtseli ikneba savaravdo dgevandeli gadecema gaumdinare temidan. Pirul chem sheketva asetia, 20 dekembers tken ganetskhadet rom banki kartus klienturis mer bankshi girav chadebuli udzrav-mudzravi khonebis daqadagebis protsesi gzeldeba. Soled amastan dakavshirobit special განცხადებაც გავრცელდა, ექნებ განმარტოთ რა პროცესზე და უფრო კონკრეტულად რომელ კომპანიებზია საუბარი. Ეს ბევრი კომპანია, ჩვენ ადრევე გავაკეთეთ განცხადება, რომ თავიდან 4 ბიზნეს ჯგუფზე 14 კომპანიაზე დაიდო გადაღები, შემდგომ გაგრძელდა ეს პროცესი და კიდე 2 ბიზნეს ჯგუფი დაემატა, ანუ 20-მდე სუბიექტია, რომელსაც საბოლოო ჯამში 100 მილიონზე მეტი ღირებულების ქონებები დაუყადაღდა. Da, da, acest proces este cel mai marțmenit gagrzel deba. Tu mă spui, ia chlea, ki s-ar ero, acum de dacă da reba mi diu, da, ia chlea, ucoi dromovi, da, mi si da, da, isco, aukcione, bzi, ako ne bebis, se tot ca pidvis, picturim stelo bebi, mi dă rogor su că gamlil ma aukcione, ma čvenes, da, gamotanili, da, chlea, uite, ormo sam de obiecti, sa ierto tanki, ta stotmete milioane, ki rebulebis, tu mă spui, პირველი აუქციონზე 50% შეფასებით იყიდება ეს. Ანუ ფაქტი აი ეს ფაქტები გვიჩვენებს, რომ ფაქტობრივად არაფრის გაყიდვას არ აპირებს სახელმწიფო, იმიტომ რომ მხოლოდ ეკონომიკის სამინისტროა როგორც ჩანს მონაწილე და სხვა არავინ არ მონაწილეობს ამ ყიდვა-გაყიდვის პროცესში. Ჩვენ იმიტომ რომ დაგვეფიქსირებინა ეს ფაქტი, რომ ფაქტობრივად să ხელისუფლებას არ უნდა არაფრის გაყიდვა, ორშაბათს თვითონ მივიღეთ ორ ვაჭრობაში მონაწილეობა, მაგრამ ძალიან მალე გვაგზნობინეს, რომ ცუდ ადგილას მოხვედით ძალიან, იმიტომ რომ ორი ბიჯი მიგვაცემინეს ვაჭრობის დროს და მესამე გაგვითიშეს იმ მოტივით, რომ ვითომ ჩვენ დავაგვიანეთ და პრაქტიკულად ამოგვაგდეს ვაჭრობის პროცესიდან. Amit ხას უსვამს პრაქტიკულად საქართველოს ხელისუფლება, რომ მათი იდეა ის კი არ არის, თქვა, ბიუჯეტის აღმოჩენილი ეგრეთ წოდებული დავალიანებები დაიფაროს ფულით და განცხადებულიც მასია, ხო, რახან წაიღე გირო, ეს გირო უნდა გაყიდო და ბიუჯეტში შევიდეს ფული. Აღმოჩნდა, რომ მათ გაყიდვა სულაც არ უნდათ და ამას ჩვენ წინასწარ მეტყველებდით და უფრო მეტიც. Ვაჭრობაშიც არ გვიშვებენ იმისათვის, რომ ცოტათი უფრო გაიზარდოს ფასი, მეტი შევიდეს, თქვა, ბიუჯეტში, ხო? Ideea are ბიუჯეტის შევსება, ideea ქართული ბანკის წინააღმდეგ სადამსჯელო ოპერაციის განხორციელება და სწორედ იმიტომ გააკეთეს, რომ მესამე ბიჯის საშუალება არ მოგცეს, რომ ძალიან ძვირი არ დაუჯდეთ თავისივე ქონების შეზღუდვა. Ეს აღრმავებს ჩვენს ეჭვს, რომელიც არაერთზის გამოგვითქვია, რომ მათ უნდა დაისაკუთრონ ეს ქონებები მინიმალურ ფასში, იმიტომ რომ რაღაცა სქემით თქვენამ განცხადებაში წლის ბოლოს ეკონომიკის სამინისტროსთვის 160 მილიონი ლარის დამატებითი ასაკნების გამოყოფას ახსენებთ. Რა იჭვებს ბადებს უფრო კონკრეტულად? Ну, ნახეთ, როდესაც საზოგადოებაში გავიდა ეს ხმა, რომ 160 მილიონი ნოემბრის ბოლოს გამოუყოს ეკონომიკის სამინისტროს, იყო ესეთი შეკითხვები. Ძალიან ცოტა დრო იყო და ეკონომიკის სამინისტროს ახარჯი უნდა ქონოდა ამისთანა. Აი, ეხლა ჩემი ვარაუდით, რომ შევხედე პოსტფაქტუმ, აღმოჩნდა, რომ ამ 160 მილიონიდან უნდა გაესტუმრებინა და ალბათ გაესტუმრეს. Ყოველთვის ესეთი ინფორმაცია გავიდა პრესაში ებრაელი ბიზნესმენებთან შეთანხმების მიღწეული შეთანხმების თანხა, ანუ 40 მილიონი დოლარი და 66 მილიონი ლარი. აი, დარჩენილი მომაქვს სერიოზული ეჭვი, რომ ეკონომიკის სამინისტროს იმისთვის აქვს, რომ რისი ყიდვაც მოუწევს ბიუჯეტს გადაუხადო შესაბამის თანხა, ამიტომ გვაქვს ამის ესე ვთქვათ შიში ჭრალებში ჩამისვით, რომ აი 94 მილიონი ლარის ფარგლებში შეეძლებათ მათ ჩვენ წინააღმდეგ თუ კი მოასწრებენ წლის ბოლომდე განახორციელება. ჩემი ზღმარცმენი, თუმცა გასაკვირველია, ახლა მე მაგას ვერ დავადასტურებ, იმიტომ რომ ბიუჯეტის ცვლილებების მოხდომა მე არ შევსრულე არ ასე, ხო, გასაკვირველია და გაცის ყოველთვის მე გეტყვით, რომ ჩვენი გონივრული ეჭვები მართლა გონივრულია, იმიტომ რომ ჯერჯერობით ჩემი განცხადებული ყველა ვარაუდი სამწუხაროდ აგვიხდა. Ბატონო, და რატომ მიიჩნევთ იგივე საკანონმდებლო ცვლილებას ეფექტურად და მხოლოდ ბანკი ქართულ წინააღმდეგ მიმართულ სადამსჯელო ოპერაციად? Ანუ რა ფაქტები გაცხრით ამის? ფაქტია 2000-ზე მეტი, ასე ვთქვათ, დანაშაულის ფაქტი დააფიქსირა აი ამ საკანონმდებლო ცვლილების ბაზაზე საქართველოს ხელისუფლებამ. მხედველობაში მაქვს 3-4 სუბიექტები, 2000-ზე მეტია და სულ ყველა ქართულ ბანკის კლიენტურაა.
ძალიან რთული წარმოსადგენია, ხო, ყველა ბიუჯეტის ქურდი თურმე ქართულ ბანკში ყოფილა და არ დაგავიწყდეთ, რომ ესენი არ არიან, ასე ვთქვათ, მაპატიონ გამოთქმაზე ვიღაცეები. Ეს საკმაოდ ოდიოზური ფიგურები არიან და რაც მთავარია, თუ კი რომელიმე კომპანიას, მე არ დავასახელებ კომპანიის დასახელებას, 40 მილიონი დოლარის ვალი ჩვენი ინფორმაციით აღმოუჩინე, რომელიც დამალული შემოსავალია. სისხლის ამ არ საკმარად ვარ აღიწრა. Და ჩვენ გვაქვს ძალიან საფუძვლიანი ეჭვი და ვარაუდი იმისა, რომ არანაირი დავალიანებები იქ არ არსებობდა, უბრალოდ დაიბარეს და დააწერინეს აღიარებული ჩვენება, რომ ჩვენ გვაქვს ეს დავალიანება და წინას არ გააფრთხილეს, რომ თქვენ ამით არაფერი არ მოგივათ, პირიქით იმ ქონებასაც მოგვიანებით, სქემაშები მუშაებთ და უკან დაგიბრუნებთ. ამას თვითონ ეს პროცესიც ადასტურებს. Ai როგორც გითხარით, ნუ არ გვიშვებენ ხო ვაჭრობაში, უფრო მეტიც ახლა ორგანიზაციას აღმოუჩინე ბიუჯეტის დავალიანება, ხო, სახელმწიფომ. Როგორ წესი, ახლა არ ვიტყვი, ეს კანონია, მაინც და მაინც ეს შეზღუდული, მაგრამ როგორ წესი და ლოგიკაში ეს ესეა, რომ ჯერ დაუყადაღებენ ანგარიშს და იმ ანგარიშზე იქნებ ფული შემოვიძეს დაიფაროს, იმიტომ რომ ბიუჯეტის ინტერესი ქონების წარმოება კი არ არის, არის ხო, არც ერთგან არ დაუდიათ ინკასო, პირდაპირ დააყადაღეს მათი ქონებები და გაიტანეს გასაყიდად. Და ერთ-ერთ ბიზნეს ჯგუფზე იმის მერე რაც დაუყადაღეს მთელი ქონება, როგორც გავიგეთ, გუშინ დაიდო ინკასო. Და ჯერ ინკასო უნდა დაგედო, შეკაი ადამიანიშვილი იქნება აქვს ამ ორგანიზაციას დაფარვის საშუალება, მაგრამ კიდევ ერთხელ ამითაც ხაზგასმა ხდება იმისა, რომ მათ ქონება აინტერესებთ, იმიტომ რომ ქონებით ჩვენ გვაზარალებენ. Tu le clienți, ele bancarize când de spune de ce risca ar tu inți. Tu gau cum agi supleba. Dacă am pirda pirda aici, că scone bebis dacă da riba, roci femi se schebi gai hada tara uzmă copilul, da icne, dar e ne bine, at normativ bis dar govis pactis in așa ras, cu atere unul bancis, icne voda șem dgomi, sancție bis dacă se bis dacă am o pene bis sa puzuele. Pentru că nu, dar mi-a interesat, tu am scenarii de gamit arde, da, sa vreau tot am scenarii de gamit arde, ba mogle nebi, rașe de gebze și ei treba visa obrat. Ვიცით, სცენარი კი გაიხსნა, მაგრამ მოცულობას ვერაფერთ ვერ შევაფასებთ. Და ანუ ყველაფერი მაინც იქნება იმ დარტყმების მოცულობაზე დამოკიდებული ღირებულებით გამოხატულებაში. Ჩვენ ფაქტობრივად ყველა შემთხვევისთვის მზად ვართ და ფაქტობრივად მე როგორც ბანკის ხელმძღვანელი გამოვრიცხავ, რომ აი ამ მეთოდებით მიგვიყვანენ, თქვათ, იქამდე სადაც უნდათ რომ მიგვიყვანონ, თუმცა გამორიცხული არაფერი არ არის. Ძალიან ბევრჯერ უკითხია, თქვა, საქმე ჩაუხარდა ხალხს, რომ აი შეიძლება თუ არა, თქვა, ბანკი დახურონ. Უბრალოდ და ჩვენ გვაქვს ამის ფაქტები, რომ შეუძლია აჭედონ კარებები და აჭედონ კარები და ამას მე ვერ დაუდგები წინ, იმიტომ რომ არც ბანკი და არც თუ გნებავთ რიზიკულისთვისაც ბანკზე ზეწოლა ხდება, ანუ პოლიტიკური მოძრაობა სულაც არ არის დღეს ამისთვის მზად და არ აქვს იდეაშიც, რომ თქვა, ვინმეს ძალისმიერი მეთოდებით გაუწიოს წინააღმდეგობა. Თუ კი აქამდე წავიდნენ, გასაკვირველი ბანკი დაიხურება. Თუმცა ფინანსურად ჩვენი წაქცევა გაუჭირდებათ. ბატონო დარმე, მისმის რომ თქვენ პოლიტიკურ განცხადებებს სერიდებით გარკვეულწილად, თუმცა გუშინ ბატონმა დავით გამპრელიძემ, ახალი მემარჯვენეების ლიდერმა, საკმაოდ საინტერესო განცხადება გააკეთა. Იგივე მან განაცხადა, რომ ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკურ პარტნიორებს აფინანსებს. რამდენად როგორი იქნება თქვენი შეფასება? Мы арвице ра контексти гаакета батума давитма бизина иванишвилс туда небесмер тугнеба бизнесмен самеурнеос убиекс ту конкретул пиронебас акс уфлеба да афинансос политикури партии рату акетеса акетеба гацкатес ცოტა ხნის წინ იგივე პარლამენტმა პარტიებისთვის შეიძლება ითქვას რომ ფინანსური შეზღუდვები დააწეს ამასთან ჯერ რამდენადაც უცია შეზღუდვები არ არის დაწესებული თუმცა ბოდიში უნდა მოგიხადოთ იმიტომ რომ მე ამ შემთხვევაში ამ შემთხვევაში კი არა უკვე ორი თვეა, არ ვარ პოლიტიკაში და მე როგორც პოლიტიკოსი ვერ გაქცევთ პასუხს, როგორც ბანკის მმართველს არც უფლება და არც უნდა. Ხომ ფიქრობთ, რომ ეს პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ ასპარეზზე გამოჩენას უკავშირდება? Რა, ეს განცხადება? Ა, რასაკვირველია, ყველა დღეს მე მგონია ხელისუფლება სხვა არაფერზე არ ფიქრობს. ნებისმიერი გადაწყვეტილება ეს მიმართულია ამ მოძრაობის წინააღმდეგ და მათ შორის ბანკის წინააღმდეგ აგორებულია ეს უამრავი უბედურება, რომელსაც ყოველდღიურად გვატეხავენ თავს. რასაკვირველია, ეს არ არის არც ნოდარი ჯავახიშვილის წინააღმდეგ და არც თვითონ ქართულ ბანკის წინააღმდეგ, როგორც ვთქვათ, საბანკო სისტემის ერთ-ერთი ელემენტია. რასაკვირველია, ამით უნდათ გარკვეული დარტყმა კივილი ფინანსური უარყოფითი შედეგი თუ სხვა მიაყენონ პოლიტიკურ მოწინააღმდეგეს და ზუსტად ამაზეა საუბარი. Მე როცა ამას ვამბობ, რატომღაც ეს ეჩვენება ეროვნულ ბანკს და ქართულ ხელისუფლებას, მე პოლიტიკურ განცხადებას ვაკეთებ. Და პოლიტიკურ განცხადებას კი არ ვაკეთებ მე. Მე როგორც
organizație, scămzgoane, corporațiul interes vița, roga da varcino, banchii români, scămzgoane, lob. Im politicul rizetului, da, da, e absolut adria, ho, da, vă scot, echid, da, beau germit cu eu, că. Rodesat, sacartolos, banchii, da, am un rebul, puls, argamotanil, si se mis teritoria za ko puls mihadare, meda me ugne broișavi pulia. Da, sacartolos, banc, are ugne broișavi, a to mi e si batonomas. Când schiobă, să cartul os bancă de cartul bancșoare. Ari se este aderți, ho? Voi schiobă, ari dăm pus nebel de ax schiobă. Rugurșe este leba normalul, nu măzrul, iar dami anmat politicuri contexte alți ai kitxos. Da, iar masov kitxul, dar mas mitulian, nu politicuri când schiobă vești dore. Nu dar jaba chisuri, agar ari ori tuia politica și de, am mas albat jurnaliste bizdat, cu anime șoare, telisa zuga doi bazgut nops. Kibetana, când schiobă vei bine gamam dinare mitupro. Visabrot, diplomatul corpus tangamatul, șehodra zera, zec, cartuciu, pis aromat, gnebi, sa acum odidim de psampare, putram de îndat, ce-am pus aris, nobili, sa redam șehodri, dan gahta, nobili rom, compania cartuciu, spinaste sa ministros, șe saba misi, organul, cu helme ore, ce am ați meps. Cererte, pirul nații, zec, albatara, visu, saric, neba, uscura, sa curiolia, cartul sa zuga, deba zuga, dat, da. Uite, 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 auzile blatro, sacmis curși cu avdes diplomatiului corpus. Nu știu, dar nici netrom, tu diplomatiului corpus e actiuri, are risc să ne din pormire bulobis bralia, sau mă lăudram de unde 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 de Схвагамо савали цар дарчебат, ту ар гаакетон масце реагиреба. Имито ро Сиракрамис позаши вер дадгебиан хангрцливат, вер церти политикури структура да мито метес, ткват ну саелчоеби ромлиц сакартвелоши еганагебули. Амито ме втули ро чвен давакерит хели, ткват ну вер мотхо дипломатс ро ყველა განცხადება გაგიანალიზო. Амито гушин чвен ყველაფერი დოკუმენტალურადაც დაურიგეთ, ткват ик моцоул чвентви ძალიან საპატივცემულო სტუმრებს და ნამდვილად მაქვს იმედი. Mitumete s-au să oficial dura tațude, survilit s-au condes, cu atât cu arome s-ar uita să duc gostului, cneba. Tum să medam ce așta vezi, trebuie martele, care e cu un LCB, sa LCB s-a rumat gimnebi, mă gândesc, dar e interesit moi sminez, da, isrob, cu atât și ele, ba, isete acte uriari, cu kit cu apasul, și șem după mogu e nebit, mi-am holot, imit cu apasul e problemat, undat carcovli dro, ca e să nu ne documentați, da, mi-e garț munept, просто титон вара маши дарцмунებული რო ნაწილს დიპლომატების ნაწილში ეს იქნება საფუძველი იმისა რომ გაცლებით უფრო იაქტიურონ ხელისუფლებასთან მიმართებაში და შეიძლება აიყო ნაწილი რომელსაც მაინც და მაინც არ უნდოდა ეს აქტიურო მაგრამ ის ნაწილი იზოლებული გახდება იმიტომ რომ ამისთან ინფორმირებული ანუ საჭიროა ასე ვთქვათ უხეშად რომ ვთქვათ რა თქმა უნდა მივაყენოთ კედელთან tu chiar ai setit un sesquat mai izda mai ins arunda, chiar și suplimentar. Concretul subiect, Ebzeanu, ești eu radamiantes. Zogadat, zogadat, mi-a vătul iron, diplomatul corpusului, costul și isa, pironi, bebirom, lebici, cum e țarmot, gen, lebici, zalian interesit, matzalian interesit, mui smines, dar mi-a absolut odat smune bulior, argatrocea e hedebia, nu pro detalii și de ratstavarie, cu atât opiția lui Snahave, ședeche bihneba. Iar lui Harvan Bopron, cu atât hvaleve, sa cartulul și climatim trianat și aici, lui Magram, sustat esaria uțile pe lui Hovel Triuri, cu atât este rutinul lui Magram diplomatiuri, mușeoba, cartul Heli Suplebastan. Im ședege bis gatflit. Rațele, sa ca nu de blot sluleba, chidea că mai mare la și mizlie, cu atât o pacte vitale, dar destul de buni, mire buni, nu cartul banchei sinade, Magram real urat. Da, amas aștepte, să ai tășuri sau institute, bicartul chiar își suplimentă, ucoi dacă îi dega agrizele bine. Am își așteptă gând martebas, e sarare marto cartuș cupse. Realurat e sarare udi desi dartma cartul economicaze. Dar miu credevati misal, cu at mechel își suplali, gamovi cheneb tuara, usindisot. Ai am să cânu de bolot sulubas. Concretul ei banc este, concretul ei să mea unui subiect este cinadec. Zogadat să banco sistem este, să zari uzar mazari dacma. Dar o arțara vinar gamoi care ne pșen cinadec, magram imitom ro girao. Agararis.
realuri garantia, sesris uzmanqopisa, ეს ნიშნავს, რომ შენ სესხი ავტომატურად გიხდება არა უზრუნყოფილი. Წაგართვა, იმენ თუ არ წაგართვა, არა აქვს მნიშვნელობა. Გირაო აღარ არის უზრუნყოფა. Ეს ნიშნავს, რომ არა უზრუნყოფილი სესხების მოცულობა მთელ საქართველოს საბანკო სისტემაში გაიზრდება კატასტროფულად და ბანკები ვალდებულები იქნებიან შესაბამისი დამატებითი თანხები დაარეზერვონ. Ამის ქვეშ კიდევ ერთხელ გეუბნებით, მიუხედავად იმისა, ეს უნდა თუ არა საქართველოს ხელისუფლებას ავტომატურ რეჟიმში იქნება ეს და დარეზერვირება გამოიწვევს საკრედიტო აქტივების შემცირებას და შესაბამისად პროცენტების ზრდას. Უფრო მეც გეტყვით, აი ეს საკანონმდებლო აქტი თუ წლის ბოლომდე დარჩა, მომავალ წელს რო ჩატარდება ამ წლის აუდიტი ბანკებისა და თუ გნებავთ ქვეყნის რეიტინგის შეფასება, ქვეყნის რეიტინგის დაეცემა და აუდიტორები, საერთაშორისო აუდიტორები მოსთხოვენ ბანკებს აი ამის გაკეთებას ნებისმიერ შემთხვევაში. თუმცა ამ ეტაპზე ეს ქართო ბანკის გარდა რამდენად ჩემთვის ცნობილია სხვა ბანკებზე არ ვრცელდება. კი, მაგრამ ვიმეორებ, წელს თუ ეს დარჩა ამ წლის საკანონმდებლო აქტად, 2011 წლის შეფასებიდან რომ გამოვლენ, მათ მოეთხოვება სულ ყველა შესაბამისი დარეზერვირება. ეს და მსოფლიო ხო გაიგებს ამას, ნაწილმა გაიგო და ნარჩენის გაიგებს, რომ საქართველოში გირაო არაფერი აღარ ღირს, ნებისმიერ დრო შეიძლება წაგართვა. ეს ინვესტორების შემაფერხებელი უდიდესი ბარიერი იქნება. საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებს შეუძლიათ უკან არეცკვითაც კი გაზარდონ პროცენტები საქართველოში დაბადებული საკრედიტო რესურსებისა. მომავალში ისინი გაცილებით დიდი სიფრთხილით განიღილავენ, იმიტომ რომ დღეს საქართველოში ეკონომიკური აქტივობა ძნელად ხდება უზრუნყოფა ნებისმიერი სესხის დაბრუნებისა. ყველგან აუცილებლად იდება გირაოც. Დღეს გეუბნება ხელისუფლება, რომ გირაო აღარ არის მხარი გარანტია, ნებისმიერ დრო შეიძლება დაკარგოთ. ეს ნიშნავს, რომ ინვესტორებიც ნამდვილად გაცილებით მეტი სიფრთხილით მოეკიდებიან საქართველოში ფულის ჩადებას და ის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები ან მათ მიერ დასაფინანსებელი ინვესტორები. ეს უდიდესი დარტყმა იქნება ქართულ ეკონომიკაზე. Ბატონო, და მიუბრუნდეთ ისევ იმ შეკითხვას, კომპანია ქართულ ჯგუფს ფინანსთა სამინისტროს შესაბამისი ორგანო, როგორც თავად ახსენებენ, ხელმეორედ შეამოწმებს. რამ განაპირობა, რა არის მათი არგუმენტი? Ზუსტად შეიძლება თარიღები ცოტათი შემეშალოს, მაგრამ 2005-დან თუ არ ვცდები 2010-მდე მოხდა ქართულ ჯგუფის შემოწმება. მაშინ დაერიცხა ქართულ ბანკს რაღაცა საჯარი მოსანქციები დაახლოებით 300,000 ლარის ოდენობით. Მაგრამ აუდიტორულ საბჭოში ჩვენ ეს გავასაჩივრეთ, მათ განიხილეს და ჩამოიყვანეს ეს გადასახდელი თანხა 100,000-120,000-მდე დაახლოებით. ახლა ვიღაცა მეტყობა გადახედა ამას და ჩათვალეს, რომ ჩვენთვის შეღავათი არ უნდა გაეკეთებინათ მაშინ, შეღავათი ბჭყალებში ჩამისვა ჩვენმა მსმენელმა და მაყურებელმა. Და ახლა ხელახლა უნდა განიხილონ, ანუ შესამოწმებელი კი არაფერი აქვს. აი ამ შეღავათის საფუძვლიანობა უნდა განიხილონ ხელახლა, თუმცა ეს უკანონოა, იმიტომ რომ აქტი ხელმოწერილია. აქტი ხელმოწერილია ორივე მხრიდან, არც ერთ მხარეს არ გამოუთქვია პრეტენზია და დღეს ამის ხელახლა გადახედვა კანონს ეწინააღმდეგება. ჩვენ სარჩელი უკვე შევიტანეთ, რა საკვირველია, გარანტია გვაქვს იმის სამწუხაროდ, რომ არ დაგვიკმაყოფილებენ მაგ სარჩელს, მაგრამ ყველა ინსტანციას გავივლით და სტრასბურგამდეც მივალთ, ისევე როგორც ყველა სხვა საკითხში. ჯერჯერობით ჩვენი არც ერთი შუამდგომლობა და მოთხოვნა სასამართლოს არ დაუკმაყოფილებია და მიუხედავად იმისა, რომ სასამართლოები ტერიტორიულადაც ზოგ შემთხვევაში შინაარსობრივადაც განსხვავებულია, პასუხები აბსოლუტურად იდენტურია ეგიდან. გასაგებია. ასევე დიპლომატებთან შეხვედრაზე, დიპლომატიურ კორპუსთან შეხვედრაზე ცნობილი გახდა, რომ ქართო ჯგუფი უცხოეთიდან დაზიანებულ ტვირთებს იღებს. რა სახის ტვირთებზია საუბარი და ვთქვათ, არის თუ არა დაზღვეული ეს ტვირთები და რა ვითარება ამ კონკრეტულად? ძირითადად ეს არის ტექნიკა. რა სახის დაზიანებებზია? აი ნახეთ, მათ ტექნიკა, რომელიც პლატებზია. ხო, SGS, ანუ მომწოდებელს იქავე ვაკეთებინებთ ხარისხის შემოწმებას, ეხლა უკვე რაც გავიგეთ, რომ გავიგეთ კი არა, ორი თვია ზუსტად რაც ეს დაიწყო. Ჩვენ მანამდე გაფუჭებული ტვირთი არ მიგვიღია. ბიზნეს ბატონი ბიზნეს ორი თვის განმავლობაში თქვენ ბატონი ბიზნეს განცხადების მერე ორი რამე მოხდა. Ჯერ ერთი თუ მანამდე წითელ დერეფანში, ეგრეთ წოდებულ წითელ დერეფანში, ანუ სავალდებულო შემოწმებას გადიოდა ჩვენი ტვირთების მხოლოდ 5%, აი იმის მერეც ბატონო ბიზინამ გააკეთა განცხადება, იმის მერე 100% გადის ჩვენი ტვირთებისა წინასარ კონტროლს და აღმოჩნდა, რომ ახლა სკამის დაზიანება რთული საქმე არის ამ თვალსაზრისით, ხო? ტექნიკა ზიანდება სულ და ზიანდება გაუგებრად
ჩვენ ეჭვი აქვს, რომ დასხივება ხდება მასზე რაღაცა და ყველა პლატა დამწვარია მოსულთულ ტექნიკაში. მიუხედავად იმისა, რომ წინასწარ ვამოწმებინებდა აქტით მოდის ეს, რომ ხარისხი შემოწმებულია, აქაც ანუ საუბარია უფრო კონკრეტულად, რომ ვთქვათ, გზაში დაზიანებაზე. Ara ჩვენი ღრმარწმენი და ძალიან საფუძვლიანი ეჭვით, მე დღეს ბევრჯერ გავიმეორე, მაგრამ სხვანაირი მტკიცების საფუძველი ჯერჯერობით სამწუხაროდ არ მაქვს, ეს საბაჟოზე ტვირთის ჩვენი წარმომადგენლის მისვლამდე ხდება საბაჟოზე მისი დაზიანება. იმიტომ აი ბოლოს ისრაელიდან იყო ძალიან სერიოზული ფირმის გამოგზავნილი სერიოზული ტექნიკა, თვითონ გაოცებულები დარჩნენ, ეს იმდენად სულ ყოფილად არის შეფუთული, სამმაგი შეფუთვით, მისი დაზიანება პრაქტიკულად შეუძლებელი იყო ერთადერთი, მხოლოდ უნდა დაასხივო რაღაც, არ ვიცი, ელექტრომაგნიტური თუ სხვა სახის ველი უნდა შექმნა ის, რომ ისთვის იყო გამოსული ეს ტექნიკა. ნამდვილად გითხრათ, ზუსტად არ ვიცი, მე მგონი მუსიკალური ცენტრისთვის. შეიძლება ამ შემთხვევაში არ ვიცი. ანუ ფინანსური დაზიანების გარდა შეიძლება თქვა სხვა რაიმე ინტერესი იყოს. Finansul zarales gulis cum prea tocmai unde. Finansul zarales mi-e cane bizgar de tocmai unde. Ara mev picro pro es iseti aparatura, rom se se liba vin mese și niarot cu atât televizii stui sari scam cu tunili. Tumța, nu nați li martla țari televizii stui, mi-te rog să-ți cheri samant copu și iar, dacă-ți pata razusta tarviți, program. Televizii smagoare ce am ucali pe bulida, ai mistvis midiu, dar agață tehnica spa turteptan iertat. Rogor ჩანს ეს შიშია, რომ ბატონო ბიძინა არ გააკეთო საქართველოს ტელევიზია, ან ვინმე არ დაეხმაროს თქვა სატელევიზიო აპარატურით. თუმცა ახლა ის ჩამონათვალში, მე სიმართლე გითხრათ, ვერც გიხვდები ეს რამდენად არის აი ამ თვალსაზრისით საშიში ქართული ხელისუფლებისთვის. ბატონო დარმე, არ შემიძლია არ შევერხო გიორგი სტომეფის სასახლეს, ბოლო ინფორმაცია როგორია, რამდენადაც ვიცი თქვენ, იქ შესვლის საშუალება ამ დრომდე არ გაქვთ? Არა. Status quo, ასე ვთქვათ, შენარჩუნებულია და ნამდვილად არ ველოდებით უახლოეს ხასრამე შეიცვლება მათ. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ძალიან კარგად მესმის, რომ ვთქვათ, პოლიტიკურ განცხადებებისგან თავს შორს იჭერთ, მაგრამ დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ რჩეულთა საბჭო იშლება. მე ვფიქრობ, თუმცა ნამდვილად არა ვარ საქმის გულში, 3-4 დღე იქნება, რომ ვერ მოახერხე ბატონ ბიძინასთან შეხვედრა. აქ ორივეს პრობლემაა, ბატონი ბიძინა ძალიან დაკავებულია და მეც იმისთან გაწამაცია შეიძლება, რომ ასლას ვერ მოახერხე. მაგრამ რასაც მე ვფიქრობ, რომ ეძახიან დაშლას, ეს ალბათ ის არის, რომ ექსპერტების ნაწილი ჩამოვიდა ახალ ოფისში და იქ ადმინისტრაციული ორგანიზაცია გამოხშირდა. რა ხდება? ადამიანები, რომლებიც მოდიან ჩვენს ქართული ოცნების ოფისში, გავსებენ ანკეტებს და აქტიური ნაწილი გავსებს, რომ მე მინდა ვთქვათ ეკონომიკის ნაწილში ვიმუშაო. და იქ ექსპერტები უნდა დახვდნენ, რომ მათი მის რაკია მოსაზრებები ზეპირად თუ წერილობით განიხილონ და მერე გადაწყვიტონ ვთქვათ, აი ეს მისაღებია თუ არა იმისათვის, რომ ვთქვათ სოფლის მეურნეობის განვითარების პროგრამის შედგენაში ჩავხვდოთ ესა თუ ის ადამიანი. ანუ იქ აუცილებლად მაღალ კვალიფიცირებული ექსპერტები არიან საჭირო. იმას დაგემოთ ეს ჩემი მოსაზრებაა და შეიძლება ამას დაარკვა. ამას დაარკვა, ამას დაარკვა ვინმე რაღაცა დაშლა მოშლად. ეხლა მე რამდენჯერმე ხო, ჩემთან მოდის უამრავი ხალხი, ხო, ყველაფერთან ერთად. და პირდაპირ უთხარი, რომ მიბძანდით ოფისში, მე რამდენადაც ვიცი ირაკლის ესიაშვილი როგორ წესის უნიკარი და იქ დაგხვდებათ შესაბამის სპეციალისტები, იმიტომ რომ მე მაგისტროც არ მაქვს, რომ განვიხილო თქვენი პროგრამა, ვთქვათ, სოფლის მეურნეობის და ეკონომიკის ნებისმიერ დარგში და რაც თავარია, მეყარი ისინი არიან პასუხისგებლები ამ საკითხზე. ანუ მე მიუხედავად იმისა, რომ არ ვიცი ზუსტად, უკვე ვაგზავნე იქ ხალხს, იმიტომ რომ ვიცი, რომ ეს სტრუქტურები უნდა ჩამოყალიბდეს. ნაწილი ამ მომენტებზე თქვენთვის ცნობილი რაც არის, იქიდან გამომდინარე ამ ინფორმაციას უარყოფთ. ნამდვილად არაფერი მაგის მსგავსი, უბრალოდ ვერ წარმომიდგენია. ვერ წარმომიდგენია, რომ თქვათ, გუშინ შექმნილი დღეს დაშლა დაიწყოს მაშინ, როცა შეიძლება პრაქტიკულად თქვათ, მითუმეტეს დარგების მისამართი და საფერია გაკეთებული. ეხლა იწყება ამის ჩამოყალიბება. ჩამოყალიბება და რაც თავარი იქ აზრების შემკრები უნდა იყოს ვინმე გამაანალიზებელი და მე დასკვნის დამდები. გასაგებია, მე არ შემიძლია ასევე დღეს საქალაქო სასამართლოში მიმდინარეობს ბიძინა ივანიშვილისა და ეკატერინე ხოდელიძისთვის სარჩელის განხილვა მოქალაქეობის აღდგენასთან დაკავშირებით. რამდენად ჩემთვის არის ცნობილი, ვერდიქტი 27 დეკემბერს იქნება გამოტანილი. რას უნდა ელოდეს ივანიშვილის მხარე ამ პროცესისგან იმ ფონზე, რომ სარჩელის მოპასუხე თავად პრეზიდენტია? რთული წარმოსადგენია ძალიან, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს საზღვარი.
Da, mi-am goniero, mai zdam aici arăcșvene, pentru că soplius rom, cei martla cealit da horului cu când avertem îi dau. Martali a trebuit de situație arvici, ma gram tito n-am săcit, îmi dăm că era cu atât dar ceva chisuli var. Îmi dăm ro, să cartulos mocala că var, dar interese bolu, ar zarian cargat vițnu. Te. Es îmi denat absurdulia, îmi denat absurdulia ro. Am azi să ți n-am de co, astfel că dacă te levis mireba, mă picro pro, ca să opri obișnuit să fiu rebeli, cred. Dacă trazie sau bare, mă, kvernes pirmoma pirma, Constituție, smuhlit visargeble, da, șen, pirom nebas, romasac, udide si dam sa cure pe gaus, da, es me variare, muganice, cildot. Am asta na tu scoli, jurnalista biocne, ce am Londonida. Te utcari, da, hlubi, razgav, se sit, mă utcari. Ai kvernma, te dopalma, რომ მომანიჩოს მე რაინდის წოდება, გავხდი სერ ნოდარ ჯავახიშვილი და იქავე დათქმა გააკეთოს ზეპირიან წერილობითი, რომ სხვა არც ერთ მონარქს აღარ ვაძლევ უფლებას, რაიმე ჯილდოთი დააჯილდოონ ეს რაინდი ნოდარ ჯავახიშვილი. Სასაცილოა გაეცინათ იმათაც. Და როგორი შეიძლება იყოს თქვენი შემდეგი ნაბიჯი, ანუ განაგრძობთ ბრძოლას, ეს რა ტიპის იქნება რასახი? Აი, ამ მიმართებით მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი გამოსავალია. Cererii să se martor procese bicarbonizate de bade gada va să ajute așori să doneze, de garda am însă mai picro proiecte cerere. Trei scoală, albate do gada scade baza, că trebuie bizinei manișu să agarec nebă, cu atât rusetis mocala că obă mere la situiam. Armi se mi să cartoluși da bade bul gaza. Să vedeți mai interesant. Ar mai picro pro mere să puzuli agarec nebă, da. Tu mai înski de la gaza smoi picremen. Mi darți mune buliva, do, ce în Ivahcev, Timesru, Strasbourg și toate zaliendacicare bulițe se იყოს განხილვა და უკვე მითითება მოვა რომ ეს შესრულება სავალდებული იქნება საქართველოსთვის. Თუმცა კიდევ ერთხელ გეუბნებით ამაზე რასაკვირველია ამ საკითხის იურისტებს და ძალიან კომპეტენტური ხალხია მათ შორის ბატონი ზაქროვ ხელმძღვანელს რამდენადაც ვიცი ამ საკითხს ისინი გაცილებით უკეთეს განმარტებებს მისცემენ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. ბატონო და მე კიდევ ერთხელ აღნიშნავ თქვენ ერიდებით მაქსიმალურად პოლიტიკური განცხადებების გაკეთებას თუმცა ძალიან საინტერესოა ის ფაქტი რომ ბოლო პერიოდში პრესა საკმაოდ ხმამაღლა საუბრობს უკვე ეგევე ნინო ბურჯანაძის ივანიშვილთან ალიანსში შესვლაზე. N-am tu la tarvici, magram, ro, ragața datske buliho, imitom chiară, ro, tu atme, batoni bizinas, cum și movi azi rebide, tu atme, azi vin me consultație vzgade, ce tam me get cu it, ro, rați movedi, imis mere, sami drevi sa ubre, ce în politica ze, pirveli sami dre, imis mere me politica ze, baton bizinas, dar armi sa ubre. Anu, tu ca interese ce mi, nu dar geaba, că și lui smosa zreba, Solidamitom gava că te aseti și să Am etapze, mi-am egalitate, n-am dus la tvr, hedau, mi s-a pus la sron, poate s-au barit aici, cu stumța, era pritvr ca uchete, ignorele bazimitor, absolut, dar sunt mune bolivare. Im gând scade bașii, rad spatul meu, bizinam ca achete, dar aer zis, să cartul lui Sarkov, Sara vin da sa vițcare, deși e leba dadges, ragața etapze. Este acel tip. Tumse care de altfel nu e bine. Sări să rigiți mocala că nu dar ceva care știți. Și paseba, dar n-am advilat. Este un daigos. Cârgi găgebit. Da, zălian mșu dobii ani găgebit. Sărtu să cal copțola, cu alin dali bine nerezi cartul ostuș. Ce ar vrea să curvali? Nu, tu că idee bie arșe cerdeba, a caric neba sau variaz. Ino burcian a zis da, arș nu dar ceva care știți. Tu că ce mi მოსაზრებები წინააღმდეგ გუბაში მოვა მოძრაობის სურვილი და დასაკვირველია მე უნდა გავდგე გვერდზე. ბატონო და მე თქვენ ისე როგორც მხოლოდ უნდა ჯავახიშვილი საქართველოს რიგითი მოქალაქის შეფასება მაინტერესებს ბოლო პერიოდში აი ამ რეგულაციასთან დაკავშირებით პოლიტიკური პარტიებისთვის არსებული ფინანსური შეზღუდვები ისევ ისეთ პირებზე და პირთა ოჯახის წევრებზეც გავრცელდება რომელთაც პოლიტიკური მიზნები და ამოცანები უკვე გაცხადებული აქვთ. აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე როგორ წარმოგიდგენიათ იგივე თქვა წინასაარჩევნო კამპანიის წარმოება? Ხო, ძალიან რთული იქნება, ჯერ ერთი ეს ბოლომდე ვერ გავერკვი ამაში, მაგრამ ფაქტია, რომ ეს რაღაცა ბოლშევიკური ხდება. Ანუ მე უკვე ვშიშობ, რომ თქვათ, ჩემი ოჯახის წევრმა რო გააკეთოს, თქვათ, რაიმე პოლიტიკური განცხადება და პოლიტიკური კი არა. თქვათ, უბრალოდ რო თქვას, რომ ესა თუ ის პოლიტიკოსი მომწონს, შეიძლება თქვათ სტრუქტურას, რომელსაც მე ხელმძღვანელობ, აეკრძალოს კანონით ნებადართული ოპერაციის ჩატარება. Nu, ეს კუდიანებზე კუდიანების დევნაზე გაცილებით დიდი რამე შეიძლება ამან გამოიწვიოს. Ამიტომ ჯერ სიმართლე გითხრათ, ბოლომდე ვერც კი გავიაზრე ეს რა არის, მაგრამ მე ვხედავ, რომ ცით მარტო აკრძალვა კი არ არის ამაში.
nu devenis sapuțuelit. Mi se mi-a zis că nu devenis să-ți, cât gaharebuli da, să-ți sasiem un zerit șehede, cât romenii mei politicos, șeilibă, cu andru, ai maestru, batonu, etil ganscobilia. Am politicuri zale sau mi-a amitom, au grzalot, SSSS, ma ce-o zgrante, mi-a zahmare, mi-a bada, se șemte. Da, ai rugat, da, se șemte, când ramde, ce mi-a arnișnit, da, mi-a promit, ce gavi mi-a ore. Am atui sapusul iani varaudi de aici, uirari, es u palma, mert, ma țarit, se smem goni. Anu, de la perșe, e zleba, da, udon sapusul, da, sarciulat, ne bismieri ram. Ძალიან დიდი მადლობა ბატონო და ჩვენ უახლოს მომავალში რა თქმა უნდა ისევ შევხვდებით. Მე შეგახსენებთ ჩვენი პიგადაცემის პირველი ნაწილი სტუმარი იყო ბატონო და ჯავახიშვილი ქართულ ბანკის პრეზიდენტი დროებით. Ხოები მათვის ამ დროისთვის შემოგვიერთდა მე შეგახსენებთ თქვენ უსმენთ გადაცემა რადიოაქტიურ საათს ასევე უყურებთ რა თქმა უნდა ჩვენი მოსმენის საშუალება თქვენ FM 94.7-ზე შეგიძლიათ რადიო მაესტროს მეშვეობით. Კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის პარლამენტის საარჩევნო კოდექსში შესატანცვლებების ალტერნატიულ პროექტს წარუდგენს ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ ვრცლად მედია სამართლის ექსპერტ ადვოკატ სანდრო ბარამიძესთან ვისაუბრებთ დასკვნით ნაწილში ბუნებრივია ძა მოგესალმებით ბატონო სანდრო უღრმესი მადლობა პირველ რიგში სტუდიაში მობრძანებისთვის თუმცა ვიდრე ამ თემაზე გადავიდოდეთ ჩემთვის ცნობილია რომ თქვენ ბიძინა ივანიშვილის ადვოკატის ბრძანდებით დღეს სწორედ საქალაქო სასამართლოში კიდევ ერთი პროცესი გაიმართა ივანიშვილი ხვედელიძის საქართველოს მოქალაქეობასთან დაკავშირებით ვერდიქტი როგორც ცნობილი 27 დეკემბერს გახდება ცნობილი საზოგადოებისთვის თუმცა მანამდე მე მაინტერესებს თქვენ ადგილზე იმყოფებოდით რა ვითარება იყო როგორც არიმართა პროცესი ჩვენ სამწუხაროდ ამის გადაღების და შემდეგ აშუქების საშუალება არ გვაქვს დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის რაც შეეხება პროცესი კი დასრულდა ანუ სასამართლოს ხდომა დასრულდა და როგორც თქვენ ბრძანეთ გადაწყვეტილება გამოტანილი იქნება გამოცხადებული იქნება 27 დეკემბერს კითხვაზე თუ როგორ წარიმართა თვითონ პროცესი სამწუხაროდ წარიმართა ისე როგორც მოსალოდნელი იყო ჩვენ ძალიან სერიოზულია ჯგუფარება იმაში რომ მოსამართლე მიუკერძოებელი იყო ამ ხდომის წარმართვის დროს ამაზე მალაპარაკებს ფაქტები არა უბრალოდ ჩემი შთაბეჭდილებები საქმე ის არის რომ გაქვთ უფლება ვთქვა როდესაც ერთ-ერთი ჩვენი შუამდგომობა მოწინააღმდეგე მხარისგან მტკიცებულებების და ინფორმაციის გამოთხოვის თაობაზე არ დააკმაყოფილა მოსამართლემ აღნიშნა რომ მისთვის საკმარისია ისიც რომ მოწინააღმდეგე მხარის წარმომადგენელმა სამოქალაქო რეესტრის სააგენტოს იურისტმა რაღაც გარკვეული განცხადება გააკეთა, რომელიღაც ფაქტის არსებობის შესახებ. Და ეს განცხადება მან უკვე მოსამზადებელ ეტაპზე მიიღო როგორც დადასტურებული ფაქტი. ანუ მხოლოდ განცხადების საფუძველზე მოხდა. მხოლოდ განცხადების საფუძველზე გააკეთა მოსამართლემ განცხადება. განჩინება გამოიტანა, სადაც აღნიშნეს იგი ენდობა, ასე ვთქვათ, სამოქალაქო რეესტრის სააგენტოს წარმომადგენლის განცხადებას ამ ფაქტის არსებობასთან დაკავშირებით მეტი არაფერი არ არის საჭირო და რომ ეს საკმარისია შინაგან ერთმანეთს ჩამოყალიბებისთვის. აქ ორი პრობლემაა სულ მინიმუმ. პირველი, რომ კანონი მოითხოვს, რომ არც ერთ მტკიცებულებას არ შეიძლება მიენიჭოს წინასწარ დადგენილი ძალა და ამ განცხადებით მოსამართლემ ფაქტიურად მიანიჭა წინასწარ დადგენილი ძალა სახელმწიფო წარმომადგენლის განცხადებას. Და მეორე, შინაგან წმენაზე საუბარი შეუძლებელია მოსამზადებელ ეტაპზე. Არა თუ მოსამზადებელ ეტაპზე, საქმის არსებითი განხორციელების ეტაპზეც არ შეიძლება შინაგან წმენაზე მითითება. შინაგანი წმენა მოსამართლე შეიძლება ჩამოყალიბდეს ხოლმე მაშინ, როდესაც იგი მოისმენს და ასრულებს. Შინაგანი წმენით გამოტანილი ვერდიქტი რამდენად კანონიერი შეიძლება. Არა, შინაგანი წმენა ეს არის იურისტი გამომდინარე აქ. შინაგანი წმენა ეს არის ცნება, რომელსაც ითვალისწინებს პროცესი. მაგრამ როდის უნდა ჩამოიყალიბოს მოსამართლემ შინაგანი რწმენა, ამაზეა საუბარი, მხოლოდ მაშინ, როდესაც იგი დაასრულებს საქმის მოსმენას, გავა სათათბირო ოთახში და იქ შეაფასებს მტკიცებულებებს ყველას ერთად აღებულს. წელი ამას გულისხმობ, ეს უნდა მოხდეს ფაქტების საფუძველზე თუ უნდა მოხდეს? ეს უნდა მოხდეს მერე, არა საქმის განხორციელების დროს, არამედ საქმის დასრულების შემდეგ. აი ეს არის აქ მთავარი პრობლემა. აქედან გამომდინარე, ჩვენ დავაყენეთ კიდეც შუამდგომლობა მოსამართლის აცილების თაობაზე მივიჩნიეთ რა მისი აი ამგვარი განცხადება თავის განჩინება. Არა, ეს იყო ორჯერ იყო უკვე დაყენებული. Კი, ეს იყო ერთ წინას ერთ ხომ მოსამზადებელ ხდომაზე, ხა ზუსტად არ მახსოვს თარიღი.
magram man araitsiva tavi. Akidan gaomdinare rogor gadaqotlebas gamoitans ekhla simartle gitkhat me didi optimizmit ar var ganqobeli. Patron sen rogor ikneba tkveni shemdegi nabiji, anu ras gegmavt, savarobel gegmav qo gazerili unda kondet. Pirlo rogsi gegshi gavasachirebt, ratkma unda tu ar ikneba sarcheli dagmoqopilebuli. Gavasachirebt saapelatsio sasamartloshi, shemdgomshi savaraudot tu moguxta udanais sasamartloshi. Savaraudot aseve tsaval Strasburgshi, ase savaraudot sabolo tkveni nabiji ikneba Strasburgi. Khadi. Ke batano. Gargit, gadavidet, koalitsia archionis tavisuflebistvis, sakartvelos parlamentis archiono kodeksi shesatan tsrulebebs tavazobs, upro konkretulad ak saubaria 5 punktze, randomdet chemtvis aris tsnobili. Tu shegizlet gagvimartot, upro tskhadi rom gaxdes, igive msmenelistvis da maqurablistvis, ra iniciativas e saubari. Iniciativa ekheba im natsels sarchiono kodeksisa da aseve mauzqeblobis shesakheb sakartvelos kanonisa. Romelic ეხება არჩევნების გაშუქებას მედიის მიერ. Ანუ ეს მთლიანად აი საინფორმაციო უზრუნველყოფასთან დაკავშირებულ მუხლებს ეხება. Რო არ წავიდეთ ძალიან დიდ დეტალებში, ჩვენ გვინდა თუმცა გარკვეული დეტალები რა თქმა უნდა საჭირო. Ну, გარკვეული დეტალები საჭირო იქნება, ცხადია, მაგრამ ჯერ მაინც პრინციპებით დავიწყოთ. კი ბატონო. Პირველ რიგში საუბარია იმაზე, რომ საარჩენო კამპანიის მიმდინარეობის განმავლობაში როგორ უნდა იქნეს უზრუნველყოფილი სამართლიანი გაშუქება მედიის მიერ არჩევნებში მონაწილე სუბიექტებისა. Და როგორია ეს სამართლიანი გაშუქება? Და რას ნიშნავს კონკრეტულად, როგორ აისახება ეს სამართლიანი გაშუქება ცალკეულ აღებულ მუხლებში? Magalitat ise ciro, rodesat ahali ambebis programa și magalitat mauzkebeli. Cam imde robazie sau bari? Rozie sau bari? Akari sau bari, imazerum, rodesat sarcene biserti subiecti, ragața, tundat mimdinare ambebtan dacă au și rebit, gamok tkwams ragața azrs. Mașin, meore, tas hoa subiecte, tepset subiecte, tepset sunamilice, șesa zleblu barum, igive, temaza, gamokaton, tavianti azri, de tavianti hedvați. Amaze a aparat. Meore sakithi a pasiani de upaso politicuri reclame sakithi. Ak. Mudmiot sada o sakithi a rats damuk de blebi gauhtit da rats mogut sa șesa zlobaru, droda droa urci od home, ci oni sakanon de blu organu antkat prezidenti de asta șemdek, masmere suvari dao da kamati mistao baze. Rogor unda ganatsildes, an pasiani, an upaso segi politikuri reklama archevnebis procesi gansakutrebit da ase shemdeg. Pasian politikur reklamasan dakavshirebit, magalitad tavari problema is aris, rom archevnebis periodshi pasiani politikuri reklama sul chota adjer maints upro dzuria kholme, vidre da, mă piroloșit, haide, naționalul arhevs gulishop, segi, anu im mauzkebleps, romlebic paraven, minimum 80%, sakartvelos teritoriisa, adger dzuri, es imas nishnavs, ro realurat, qovoltvis am pasis gadaxta sheuzlia marto ert saarchevno subjekts, da albat gamoitsnot. Vinaris es erti saarchevno subjekti. Es is aris romeli politikuri zalats aris khelisplebis satavashi, romelsats miuzdeba kheli administratsiul resursze, romelsats miuzdeba kheli agrete sva iset sashvalebebze, romlebits khshirat arts tumtvat kanonieria khoume. Danchenebs amis gadaxtis sashvaleba ara akt. Akidan gaomdinare, sheizleba, sheguzlia chven tvkat vitminot dausrulobat is situatsia, romelsats ესოდენ ძვირი ფასის გადახდა შეუძლია მხოლოდ სახელისუფლო ძალას. დანარჩენებს არავის არ შეუძლიათ. Ამის მოთმენა შეუძლებელია. მაშინ როგორ უნდა დავარეგულიროთ? თავაზობთ კანონდებოს რამოდენიმე ვარიანტს ამის დარეგულირების. ერთი რომ თქვათ ფასიანი პოლიტიკური რეკლამა ასე თქვათ გაუტოლდეს გასული წლის კომერციული რეკლამის საშუალო მაჩვენებელს. Meore aris rom, iqos sam sashovo machineblis 35%,
Da, mesame aris rom, ragatsa garkvouli shualeduri, ase vtkvat, midgomats aris ik gatvalisinebuli. Nebismier shemtkhovashi, am sami variantidan, romeli ikneba archeuli, amas sheleba didi mnishnoloba ar kondos, tavaria ro dasaregulirebelia, titon es tavisqvri ara tavisavat aranormaluri situatsia, rodesats ეს odată îndi dipolis gădăcta arăvii sarcelat ce peva erti dalis gărda. Pentru Sandru, să cumodi dîchnis gând mău băjigi pe Veneția și Comisia de Stat și Xaguari, așa pasă pe bine, copun bune brevi amagram. Picrobne namaze, chelisu plabise aromatgenle bi, șiem de gnu sabolu de cât aise, albe tarvici aici sulest un brătzi co. Mizezi, gândet xadestrom, mat gai tuaris ine sumbravle soba. Iniție, mișe nișune bi sumbravle soba. Atom picrobtrom, tu câte gvet consi inițiativas, mocoba carcoauli reagire bada pasuche. Da gătuaris ine ba mitu pro. Nu, gaizi are, tu ar gaizi are, rogor ce pase va sadle, pentru că atam, aș fi plăbis aromat gânlebi, cu atam, gaizi are, tu ar, este salke sade, ode sa cam ote sa kitrie. Marto imitor, pentru că Parlamentul este juridic, comitet este stauzdomare, am misi muad gile, e tu ian rom, mat gaizi are, veneți ești comisie, da, scu nebi, e sarnișna, s-o este martla, ca se mohta, o să-mi hoași, e sarnișna, s-o este mohta, o salke, o sade, o sa kitrie, nu-i martebi. Meore sa kitheia rom is aspecti romozats romozats chven gvak saobari es aspecti saertot antitkmis arari an zalyan tsiredat aris daregulirebuli sarcheno kodeksis im akhal variantchi romelits asetkvat ekhla parlamentchi ganxelves etapze akedan gaomdinare chven ki aro vetsina avdegebit vinmes tkvat im akhal proyektan dakavshirebit chven alternativ gindaro sheuavsot sheuavsot ეს თქვა საარჩევნო კოდექსი, აი ამ ახალი ორგებული გახდა. Ამ ისეთი ასპექტითაც, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია, ვიდრე იგივე თქვა საარჩევნო ოლქების საკითხი, იგივე თქვა ოლქებში ამომრჩეველთა თანაბარი რაოდენობის განაწილების საკითხი და ბევრი სხვა საკითხი, რაზედაც მიმდინარეობს ჯელობა. Გასაგებია, მე მაინტერესებს იგივე თქვა როგორ იქნება თქვენი შემდეგი ნაბიჯი თუ არ მოხდება, არა თუ ასახვა უბრალოდ გათვალისწინებაც კი. Nu am etap de rogorcian sa armoh teba, am se met oleb stundac is porsirebuli tempi, romlitacim dinare obsa se tkat mireba, el pirol mosmait mirebuli au kodexi, martalia mim dinare obsa se tkat sam kalako sektor sa armoh adganleb tan juridiuli komitet is sa armoh adganleb is she hodre bimagram. Aseti rame, aset cu atât, huț uci, ert sa aci, de atunci ați ert sa ramoși. Da, să gebi, am mai mestru ci. Acum am găsit un dinar, ce în vara o doctrom, gertiti ton, am un dinar gan helu, și ce în ce ne poziție, bici arvat gine. Tu ik ne bagat o lecție nebuli, hom cargi. Tu ik ne bagat o lecție nebuli, guac sa scoasa și alebe, ce în ce guli, cu atât, sa canon de blu inițiativi sa hit. Martalia ce n-ar găgoa cine să cânu de blu inițiativă, magram parlament is fracție, sau că deputat is gaci, ne să parlament o inițiativă. A când am găsit binare, ce înșe gulie, cu at David Ahmed, care a ulit să urbi parlament is ro, mati gzit moxtes inițiere, ba am cânu proiecte bise. Ce n-am isi, cam o stele ba găgoa cine a kideț, șarșan tu găsot. Aprilis tu ești rodesat mirabul ikna Mauț Kablepši, Sakut Rabis Gamčilo Aluba Standak, Avširevit Muhlebi, Asviculebi, Dama Tebebi, Isini, Dicilac, Mirabul Ikna, Čuens Mirmov Zadebuli, Sakanom Devuc, Inada Debebis, Te am ținut de debis, advocat irebis, ședega, dicilu, te haber, da, uite, mi-am mai demai să se tcua Marto Čonu, ca o tipă. Nu, Čonu, Gargovlic, Lulia, am ieșit, ha, de, mi-am ieșit, va pire, am aprobire buli, se tcua metodis, gamul e nebăs, wow, mi tu met esrom, Čonu, armă cum de, tam șent hoași, rogor, holot, se tcua, salke are buli, fizicuri pire, tcua, tam sakmes, specialist de. Ჩვენ ამაზე მუშაობდით გაეროს განვითარების ფონდის პროექტის ფარგლებში, ამ პროექტის თანადამფინანსებელი გაეროს განვითარების პროექტთან ერთად, ასევე პროგრამასთან ერთად, ასევე იყო ევროკავშირი, ჩვენ თანამშრომლობდით ამ საერთაშორისო ორგანიზაციების. Არ ვიყავით მარტო. არ ვიყავით მარტო, ჩვენ თანამშრომლობდით ამ საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ
tehnicuri de avale, bici, sacatoloși, sarcinul expertan, baton Rastok Ujoltan, Slovakia, Dan, Romultanat, Sapovo Jamši, Miuedic, Iset, Nișnulam, de Rodesat, Pactiurat, Hoela, poziția și Chen Guaps, Chetan Hmeba, Chetan Gambina, Chen Guaps, Sarta Shoriso. Tana mea gubrau bici xarda ce era, am sa cat xisii da, ca n-am gandit n-are imi de guacrom, moa xerxept, nu tumtli anatara, zalean beuri, aset cu atim aspect is gatanas, canonșii romelit mi guacni arom, unda ei cos bolz da bolz, tu ce am gunit daro, desgat civiliza bolde, samartli ani, arce ne bicara. Ibatane, ce am bolz, ce cat xat cuen, cuen i azri mai interesat, strogorci juristis, aise axal regulatie este. Dacă avșiră bit politicuri partii, bistui sarse boli finanțuri șes gutebe, iset pirebze da pirta ujachist, evrebze scarcel de barom, tăți politicuri mizne bida amuțane pe oca gatsha de buliac. Iscle bai imponzer de sa-ți ghevet cuen, sau grobte utcat politicuri partii, bis da finanțe, bis ir da finanțe baze. Rabit are bășe izreba, i osam alut, aisa hos, rogura aisa hebaram, din moher hebeni ghevetina, sarcinul campanii sa armoi baz, mitu proaia ampirobepsi. Nu știu cum e că e ritoricul, e că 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 Dres Oșent Hoași, Detalepsi Aruic, Nopam, Canon Proiectului, Obisedama TV, Șezahe, Promovic, Mokal, Keta Politicuri, Cartiane, Șezahe, Porganul, Canon și Uneșevides, Magram, Ramdin, dar ce mi colega jurist a bisgamvecit, a se tucat draconii stăli, modestă, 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 Aruci rogori kneba, simat legit hredda, isic gasa gebia ratom hteba es mai de mai stres. Hadiero, bauši su is natelia, bauši su isac natelia, roz bizina Ivanishvili, politicul arena za gamruci, gamučena su kao širdeba, es kanon projekti. Gasa gebia, tko inice pa seba, homar še stava za trajime alternativu, cina da debas. Nu s-a picrebelie, s-a picrebelie, s-a picrebelie, am zalean seriozul analizi čirdeba, am kanon projekt, Chen Nicurat Reba Drem de Ayam Sarceno Garemus Media Uzrun Opis Problematica Zaihomi Probulis Hadia Drovaro, am asat staut Motgar Ole Kurat. Microbs, și un ertmețu cu sagamul secuzat de șoftă, bit-troibit.